მე და დედა ვიყავით სამუშაოზე. ამ დროს მამა ჩემი მოვიდა. მე ვეპარა დედა ჩემს და უკუნდა ნაჯახი ჩასხო. დედამ კი ყვირილი მორთო. მიშველეთო. ამ ტრაგედიის შემდეგ 7 წელი გავიდა, მაგრამ ნიას ისევ ახსოვს ის საშინელი წუთები. კრთება ძილში ხტება, რაღაც საუბრობს, რაღაცებზე ლაპარაკობს, ალბათ ეს იზრება ის ყველაფერი. ტირის ხოლმე, რომ იძახის დედა მენატრებაო და საფრავზე ამყავს ანთელსანთებს და რავი, მე გადაულის და ჩაბადის. მეგობრებო, ნიას კარგად ახსოვს დედა. იგი მას ხშირად იხსენებს. დასაფლავების დღეს კი ბავშვი ცხედარს ძრივს მოაშორეს. არ სჯეროდა, რომ დედამისი ცოცხალი აღარ იყო.